იაკობ გოგებაშვილის სახელობის თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში რექტორის ვაკანსია გამოცხადდა. თინათინ ჯავახიშვილი თანამდებობას ტოვებს. 25 სექტემბერს გამართულ აკადემიური საბჭოს ხდომაზე მისმა წევრებმა ყველასგან მოულოდნელად რექტორის არჩევნები დანიშნეს. აკადემიური საბჭოს გადაწყვეტილებით ახალი რექტორის არჩევამდე უმაღლეს სასწავლებელს რექტორის მოვალეობის შემსრულებელი არ ეყოლება. აი მე დამება და კითხვა, რატომ არ ვიჩეთ მოვალეობის შემსრულებელი? იქ არ ყოფილა. არაერთიათ რექტორი არ ყოფილა, იქ დავა და საუბარიც არ ყოფილა მოვალეობის. პირდაპირ ითქვა, რომ ვირჩევთ რექტორსო, მე გამიკვიდა, მე ვიკითხეთ, რომ იქ დავა და აი აზრიც არავის დაბადებია არც ერთ კომისიის აკადემიის საბჭოს წევრსო, რატომ ვირჩევთ რექტორსო? ეს თითქოს გადაწყვეტილი იყო. თვითონ აკადემიური საბჭოს შემადგენლობა, ანუ ხუთი ადამიანი აირჩევს მომავალ რექტორს უნივერსიტეტისას, მაგრამ უნივერსიტეტში არის სხვა მოსაზრებაც. კანონის საშუალებას აძლევდა უნივერსიტეტს აერჩია რექტორის მოვალეობის შემსრულებელი, მას ირჩევდა მთელი აკადემიური პერსონალი უნივერსიტეტის და ახლა ამ შემთხვევაში უკვე მხოლოდ აკადემიური საბჭოს კაციანის შემადგენლობა აირჩევს რექტორს. თინათინ ჯავახიშვილი კანონით მინიჭებულ უფლებას იყენებს და ის უნივერსიტეტსთვის ბოლოს დატოვებს. ახალი რექტორის არჩევნები 8 ნოემბერს ჩატარდება. ამ დრომდე უნივერსიტეტში ზუსტად არავინ იცის, თუ ვინ შეასრულებს რექტორის მოვალეობას, თუმცა სავარაუდო კანდიდატებად რექტორის მოადგილე დავით მახაშვილი და ადმინისტრაციის ხელმძღვანელი ჰამლეტ რაზმაძე მოიაზრებიან. რაც შეეხება იმ ვადას, 8 ნოემბრამდე დარჩენილ ვადას, უბრალოდ უნივერსიტეტს არ ეყოლება რექტორი, მაგრამ ეს არ შეაფერხებს არავითარ შემთხვევაში უნივერსიტეტის ფუნქციონირებას, იმიტომ რომ უნივერსიტეტს ყავს ადმინისტრაციის ხელმძღვანელი და უნივერსიტეტში არის სტრუქტურები, რომლებიც იმ დაახლოებით ორი კვირის მანძილზე ჩვეულებრივ გაგრძელებენ საქმიანობას და მუშაობას. რექტორი ჩვენთან კომენტარს არაკეთებს. მისი თანამდებობიდან წასვლის მიზეზი ახალი კანონია, რომლის მიხედვითაც უმაღლესი სასწავლებლის რექტორს დოქტორის ან მასთან გათანაბრებული ხარისხი უნდა ჰქონდეს, რომელიც თინათინ ჯავახიშვილს არ გააჩნია. თელავის უნივერსიტეტში კონკურსი რექტორის თანამდებობის დასაკავებლად 25 ოქტომბერს გამოცხადდა და 31 ოქტომბერს დამთავრდება. ახალ რექტორს წარდგენილი საბუთების საფუძველზე უმაღლესი სასწავლებლის აკადემიური საბჭო აირჩევს, რომელიც 5 წევრისგან არის დაკომპლექტებული. არის ვაკანტური უნივერსიტეტის რექტორის თანამდებობა და გაწერილი არის იქ წესი. აქ მოთხოვნა არის, რომ უნდა აუცილებლად იყოს მეცნიერების დოქტორი. რექტორის არჩევნებს ჩაატარებს აკადემიური საბჭო. საბჭოში არის წარმოადგენილი თითო ფაკულტეტიდან თითო წევრი, ეს არის სულ არის 5 წევრი. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტი არასამეწარმეო იურიდიული პირის სტატუსს ატარებდა. 3 სექტემბრის შემდეგ კი მას საჯარო სამართლის იურიდიული პირის სტატუსი მიენიჭა. აღნიშნული ცვლილება გამოიწვია იმან, რომ საჯარო სამართლის იურიდიულ პირზე სახელმწიფოს ექნება უფლება მოახდინოს უმაღლესი სასწავლებლების სუბსიდირება, შესაბამისი დაფინანსება და ასევე დააფინანსოს სხვადასხვა კონდეს უნივერსიტეტებს სხვადასხვა უფასო სპეციალობები. ახალი სასწავლო წელი თელავის უნივერსიტეტმა ახალი სტატუსით დაიწყო და ცოტა ხანში ახალი რექტორიც ეყოლება.